გიგდი ესეთ პატარა გოგოს ამხელა ხმა თუ ამოვიდო და პირიდან მომღერალი კი არა პროფესიონალი დგას სცენაზე ის გზა რომელიც მენეჯერში გავიარე ძალიან რთული და ემოციური იყო ჯერ კასტინგი შემდეგ ნახევარ ფინალი მამურების გადაწყვეტილებით მიჩელის პირველი ფინალისტი ხდება ახალ ფინალში როდესაც ჩემი სახელი გამოაცხადეს, ძალიან გამეხარდა, ემოციები ვერ დავმალე და ტირილი დავიწყე. შურის პოლოწევის შეფასება კარგად დამამახსოვრდა. ძალიან მაგარი გოგოა, ძალიან მუსიკალური, უდიდესი ხმით და ჩამოყალიბებული ტემპრით. სიმღერას და საკუთარ თავთან მუშაობა ძალიან დიდ დროს ვანდომებ, ეს ჩემი ცხოვრების უდიდესი ნაწილია. ძალიან მინდოდა სცენაზე დამხმარიყავი და ჩემი ხმა მაყურებლისთვის მიმეწვინა. აქამდე ეს ყველაფერი წარმოუდგენლად მეჩვენებოდა, მაგრამ დღეს უკვე მჯერა, რომ ამ პროექტის საშუალებით ცნობები ხდება. ჩასე ნიჭერის სცენაზე ნინიკო კახაძე და მის ნომერს გააფორმებს აკრობატი ნატაშ ჩუახრიშვილი. ჩოუში ესეთ რაღაცა არ მომხდარა რა. ნამდვილად ასეა და დიდი მადლობა ნატა. ნატა, დიდი მადლობა ესეთი ლამაზი სანახაობისთვის. აი, აპლოდისმენტებით გავაცილეთ ნატა. აი ესეთი მაგარია ნიჭიერი, ასეთი მაგარია ნატა, ასეთი მაგარია ნინიკო. ნინიკო არის ძალიან მაგარი. ჟიურის ხო შეაფასოს სოფო გისმენ. მართლა მე ვთქვი უკვე და კიდე ერთხელ არ შემეზარება რომ იგივე ვთქვა. და ყოველს გავაგონო რომ აი ესეთი პატარა გოგო 15 წლის უდიდესი ხმით
ულამაზესი ტემბრით და მართლა აი ჩამოყალიბებული დასრულებული მომღერალია უკვე უნიჭიერესი რაზია ლაპარაკი საერთოდ არ ვიცი როგორც კი როგორ უნდა შევაფასო ძალიან დიდი მადლობა უმინდა უთხრა ნატას იმიტომ რომ ეს ნომერი გაალამაზა ძალიან და მართლა მიხარია რომ ესეთი პროექტი არსებობს იმიტომ რომ ყველაზე ნიჭიერები იკრიბებიან ამ პროექტში და ამათ აქვთ შანსი რომ მთელ საქართველოს ანახონ თუ როგორები არიან ისინი ქართველები არიან ყველაზე ნიჭიერი ერი და ამ ნიჭიერ ერს ზუსტად აშუქებს ნიჭიერი დიდი მადლობა დიდი მადლობა